COVID-19 is a halishta mi sakartveloshi savara udot uke shemovida da avadebata kontrolis tsentri arsaubrobs virusis akhal sakheobaze romelits 70%-it upro srapad vrceldeba tumtsa amiran gamqreli ziadasturebs rom ert-ertis saejvo nimushi lugaris laboratoriashi khelakhla gadaigzavna იზრდება თუ არა ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური რისკები და გამოწვევების წინაშეა ჯანდაცვის სისტემა. სპეციალისტები ამბობენ, რომ მთავრობა კიდევ ერთხელ უშვებს შეცდომას და მოსახლეობის ინფორმირება სათანადოდ არ ხდება. ერთი შემთხვევა ხელმეორედ იქნა გაშვებული სეკვენირებაზე, რომ დარწმუნებული ვიყოთ, არის თუ არ არის. Coronavirusis ახალი შტამის არსებობა 2021 წლის დადგომამდე რამდენიმე საათით ადრე საქართველოში სავარაუდოდ დადასტურდა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ საეჭვო ნიმუშს ხელმეორედ შეამოწმებენ. სამი შემთხვევა იკვლევა კვლევაში, ორში არ დადასტურდა და ერთ შემთხვევა ხელმეორედ იქნა გაშვებული და ანუ სეკვენირებაზე, რადგან საეჭვო იყო და ხელმეორედ რომ და ნამდვილად რომ ეკლერ შეგვეპაროს, ამიტომ ალბათ იქნება პასუხი ორ შაბათისთვის. ახალი შტამი, რომელიც მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში უკვე დადასტურდა 70%-ით უფრო სწრაფად ვრცელდება. ჩნდება თუ არა ახალი ეპიდემიოლოგიური რისკები ქვეყანაში და რამდენად მზად ხდება ახალ გამოწვევებს ჯანდაცვის სისტემა. სპეციალისტები ამბობენ, რომ გაზრდილია ვირუსის გავრცელების საფრთხეები, თუმცა მათი თქმით მთავრობის მხრიდან მოსახლეობის სათანადო ინფორმირება ამჯერადაც არ ხდება. Რა თქმა უნდა, გარკვეულ ეპიდემიოლოგიურ რისკებს დის და გავრცელების სისწრაფეს დის. კარგი ის არის, რომ დაავადების, ასე ვთქვათ, სიმძიმეს არ ცვლის. მოსახლეობასთან კომუნიკაცია ზოგადად ამ ეპიდემიის მართვის სერიოზული პრობლემა არის, როგორც ეს ვთქვათ, ჰიგიენური ნორმების დაცვის თვალსაზრისით, ისე ზოგადად სამწუხაროდ არ არის ადეკვატური საინფორმაციო პოლიტიკა. მათ შორის ეს საკითხიც. კაცრის შეზღუდვების ფონზე კვლავ მაღალია COVID-19-ით გარდაცვლილი პაციენტების რაოდენობა. ბოლო 24 საათში ვირუს კიდევ 23 ადამიანი იმსხვერპლა. შემცირდა ინფიცირების მაჩვენებელი, თუმცა ექსპერტები ამობენ, რომ უცვლელია პრობლემები. მათ შორის 112-თან დაკავშირება, პაციენტების კლინიკებში მოთავსება და დიაგნოსტიკა. საკმაოდ ხშირად დაგვიანებული რეაგირება აქვს და ამიტომაც არის. ახლა რომ ამბობენ, რომ ნახეთ რა შედეგებს მივახციეთ, ჩაკეტვითო. Ну, ეს შედეგები კიდევ არ ვიცი რამდენად ზუსტ რიცხვებს გაძლევენ, მაგრამ აი ამ იგივე შედეგების მიღწევა შეგვეძლო რომ მუშავა ჯანდაცვის სამინისტროს, როგორც უნდა იმუშაოს ყველანაირი აი ესეთი მასობრივი ჩაკეტვების და ლოკდაუნების და წერტილოვანი შეზღუდვების გარეშე. ცუდი ორგანიზების გამო, ცუდი ვერტიკალის გამო და ძალიან ბევრი დაგვიანებული გადაწყვეტილებების გამო. ეს არის ძირითადი პრობლემა. ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული 8000 ტესტიდან 990 ახალი შემთხვევა დადასტურდა. კვლავ მაღალია ინფიცირების მაჩვენებელი დედაქალაქსა და იმერეთში. სულ კი საქართველოს მოსახლეობის 6% COVID-19-ით უკვე დაინფიცირდა.